ხალო ამბავი, ვისაც მსოფლიო კულინარია იზიდავს, თბილისში ახალი უკრაინული რესტორანი გაიხსნა სახელწოდებით უკრაინა და მას ჩვენი ჟურნალისტი სალომე შანშიაშვილი ესტუმრა. ქართულ უკრაინული მეგობრობის დასტურად თბილისში ტაბიცის ქუჩაზე კიდევ ერთი უკრაინული რესტორანი გაიხსნა. მოდით შევიდეთ და ვნახოთ რა ხდება რესტორან უკრაინაში. Казалов понеділок підем разом до Барвінка я прийшов. Ту мокцонт акаурობა რა შეიძლება გაქვთ თუ მოკцонт მენიუ? ძალიან ამ გოგომ ჯერ მარტო იმდენი მიირთვა, რომ არ შეიძლება არ ვთქვა, რომ არ მოკцонს. ძალიან მომწონს კი. თქვენ? მე ძალიან მიყვარს უკრაინული სამზარეულო, ძალიან. ამიტომ ხალხიც იმტრო ვარ ნამყოფი და ძალიან თბილად და კარგად მიგვიღეს მე ჩემი თეატრის წარმომადგენლები ჩვენი სპექტაკლები და ამიტომ ძალიან მიყვარს ისინი. რესტორნის მესვეურები სასიამოვნო და ხალისიან განწყობას გვპირდებიან. მენიუში ყოველთვის ეკნებათ გემრიელი უკრაინული კერძები. აქ ნებისმიერი გემოვნების ადამიანი კმაყოფილი დარჩება. შემოგთავაზებენ ზღვის პროდუქტებს, ხორციან და ვეგეტარიანულ სამზარეულოს, ტრადიციულ ნამდვილ უკრაინულ წმიანს და უგემრიელეს ნაციონალურ ტკბილეულს. რესტორან უკრაინაში ალკოჰოლური და უალკოჰოლო სასმელის ფართო არჩევანია და ყველაფერ ამას ნაციონალურ სამოსში გამოწყობილი მომსახურე პერსონალი თბილი უკრაინული ღიმილით მოგართავს. ერთი სიტყვით, დღეს რესტორან უკრაინაში იყო ძალიან ბევრი გემრიელი უკრაინული კერძი, ბევრი კმაყოფილი და მხიარული სტუმარი, ძალიან კარგი მუსიკა, ასე რომ ეწვიეთ რესტორან უკრაინას ტაბიძის ქუჩაზე, დარწმუნებული ვარ ძალიან კმაყოფილი დარჩებით. აი ასე გითხარით რომ ძალიან საინტერესო სიახლეებს გეტყვით, ძალიან კარგ კერძებზე ვისაუბრებთ მეთქი, მაგრამ კერძით არ შემოვიფარდეთ. კერძ და ასორტიმენტზე გვაქვს ახლა საუბარი. გაიხსნა ახალი რესტორანი უკრაინა და მე ექსკლუზიურად მინდა ვუთხრა მაყურებელს რომ თუ ვიმსჯელებთ ამ რესტორნის მომხიბლელი მენეჯერის შესახედაობით, რესტორანი უნდა იყოს ძალიან საინტერესო. ჩვენი სტუმარია რესტორან უკრაინას მენეჯერი იულია ლევჩენკო. Здравствуйте. Здравствуйте. რამ ინტერესებს? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გილოცავთ ამ რესტორნის გახსნას და როგორც სიუჟეტი და ნახეთ, ძალიან საინტერესო რამაა. მაინტერესებს იდეა, საიდან წამოვიდა რესტორნის შექმნისა და რა იქნება, რითი იქნება ეს რესტორანი გამორჩეული? Особенным. Ну, дело в том, что идея этот ресторан, ну, в первую очередь то, что в Тбилиси очень хотелось сделать объект такой, который будет для Грузии и для тех украинцев, которые находятся здесь. Ну, объектом, можно сказать, для встреч, которые будут проходить между нашими двумя странами, это в первую очередь. Ну, естественно, познакомить, кто не знает еще нашу кухню украинскую, что у нас есть в меню, кто знает наши известные любимые борщ украинский, киевские котлеты. Ну, в первую очередь нацелены на то, чтобы накормить всех очень вкусно. А вы только и цитрум картофель. А вы, наверное, уже знаете, что мы грузины большие гурманы. А мы ведь раз цота претензию любить, сварт мак кутхит. Тагем у нас туара картофель маст умребма, только не сам зарелу, да рогур шеапасес. Оценили очень хорошо. Сейчас по состоянию каркат, рамденет это мне вици. Имденет, рамденет это целен. Разновидное блюдо. Бравал перованы керцепи гуакс, ойла гурманзе гатулели гуакс, целен бевры, ойла найры. Бринвелис керци. Хорис хорцерет манда эс чуэни украину лесит спецепюры. Хорис хорцит гуакс. Поцоерит, რა თქმა უნდა, ყველაფერი любому человеку. შეიძლება ნებისმიერ ადამიანს მოეწონოს ყველაფერი გვაქვს მენიუში, გვქონდა იმ საღამოსაც. ძალიან კარგი. და რა მაინტერესებს, მარტო უკრაინული კერძებით შემოვიფარგლებით თუ სხვადასხვა ტრადიციებსაც გაუზიარებთ მომხმარებელს?
Ну, дело в том, что как у нас меню целенаправленно на Украину. Мизами мартулат украинулия, макро мама ветрос. Европейскими блюдами все. Куакс европоли кэрцебит. Я думаю, что в каких-то праздниках, которые мы будем проводить, мы будем естественно и украинскую кухню предоставлять там. Картули сам зараулат куакнеба. Тат хванда окари там окиде булекнеба. Интереса стал зара мосат организовать каукети. Макро меню. Або так вот салем бурма. Урбос каучина и мис суруэли ром моак. Итхост куэн ресторан. Сами самарцам дама уйдне ратгэпчи. Да, Ромели садится, но мы садим. Мы работаем круглосуточно. Мы уроби тарусе халбато но Юля мог вартот Юля шесть лепа хоб, мы гони халбато на сгарешь вилла баракот. Юля, конечно. Юля, мне мои дарисе, что я нахла картолев с залем бевры гаморче ули кэдзи гуакус. Да, это эти кэдзи, олас тус каргат сновили, арис хинкали. Да, хинкали залем бевры сахео барсе бус. Тук я хумара гак тесети идея, но хинкали Украину лачеста вазот, а зет кот мом хумаре бус. Ну, хинкали по-украински это будет вареники. Украину ли хинкали, мы дайте поговорим. Вареники, естественно, у нас... Таратка, мы дайте, это, конечно, будет плохо сказано в грузинскую сторону, извините, пожалуйста. Но начинок у нас в варениках больше, чем хинкали. Чей длебет каргатаж, мальчик? Ахло, виздавет, ты тут и залег, тхот. Гарга, если ратка, мы хумробит... Да, рама интересов сахлаб, карги. Кэрдзе, сако обзавила пара кэтрум, сак мау ца интересу, асе вот как правал перуани меню акс украину самзары улос. Баграм, эма интересов с гартобис перу тугак, асе вот как... Карто без перуса, да, как широбит меня было пара. Ну, у нас по каждый вечер овал сагамыс, вообще хали музыка. Каждый день разнообразный, не только украинский. Овал, то есть хуайтес холод украину ли ансамблек мене целево пеняна, мэль куаго, вообще европейская музыка, джазы. То есть то, что популярное сейчас мы каждый день используем разные музыки для того, чтобы получить контингент, например, после 40 лет, то есть и молодежь тоже можно спокойно отдохнуть, ахалгазердэпи, ойлас шоутле, мы увидим сиэмоне, битай шоэнёс, куакс арбили, тахтэпи, кутхэпи, асэвэ куак вибзонэпи, сайтахурулэ, дэбанкэтэпи, смэцхобэшэй, асэра, чем стилэх, ойлас мовэцэн. Сесили, я уцелебла до Вестумру, там есть раз, у Ахлоис Ханепши. Мы тиди сием, он убит Вестумру. Схвата шурис, имя диздила, имя димоксрум, Вестумру, бат, там, рагаса твила, да, куда бит, албат. Արսեմեցլի արգիտ խոտ պասեպտան դակավշիրեպիտ, այմ է, ուտկոտ կասեկուսրբոլ զույրիանի ապի խոմար արիս, թու այ Ну, дело в том, что... Опять-таки повторюсь, и сердце, и сердце, и сердце, мы к нему очень относимся сентиментально. То есть он у нас идет, можно сказать, по французской цене. Идет с пампушками, с чесноком, со сметанкой. То есть это то, что всегда. И киевская котлета. То есть это два основных таких блюда, которые у нас много приходят, все спрашивают. А особо дорогих блюд не было ничего такого. Свират, гиребули, керцебе, аргуакс, веркамов, оп, там, дити ассортименты, куакста. Обязательно. Дидим Адлуба, мы взяли вистуис. Аутслебо тунда есть урод, ахал ресторан, сада цара чолю прив. Керцептан есть, тат залян сасем, но гарем от салис. Рад к вам, да. Да, ахла, ки, хо, шегах сани тунам, чуэн исту мари гахтат, ам ресторан, из ресторан Украины, с менеджери Юлия Левченко, киду вертхом Адлуб, мы взяли вистуис, да, ахла, чуэн сетерши.